Salam, Shudobisa, Vitskept, Chronicist Tower, sa informația Gamușe, Vestcoe, Nusmen, Dit Chartwas, Brusel, Densa, Decartos, Premier, Ministrul Media, Stangageta, Comentarii, Manam Dei, Eurocomisie, Smir, Organizebul, Forum, Ze, Sitkut, Camudilda. Dar, Gorskoe, mă uismineț, Irakli Harebaș, Makei, Devert, Hel Gaus, Ahazirom, Cartuli, Halhi, Elis, Damsa, Hurebulari, Arebas, Brusel, și Mokopri, Premier, Iatskadepsom, Optimismit, Elis, Candidati, Statusul, Șesa, Hebgada, Cotilevas. Cuernis Europul Momoloze, Sasa Ubrodum, Taurobis, Meteorma, Global Urikaripcis, Porumzec, Gamosla, Cakartvelos, Sasiketot, Gamoikena. Irakli Gharibashvili am shekhvadrashi, Evrokomisiis prezidentis mitsvebit monatsileobs, forumis tsored Ursula von der Leyenma gaxsna, da Sakartvelos premier-ministri iqo mtavari momkhsenebeli asebe samushao panelze, sakhelzodebit satransporto derepnebi. Rogorc tsitsit ukve dasrulebuli aris misi sitqit gamosvla, man sva temebis shesakhebats isaubra mediastan, romsats mamushebis mtsrolobisas shemuktavasabt, manamde ki Keti Kardava chagvertveba Belgiidan. Arip Ceze Gambovida, Sakartvelos premier-ministri, rogorc dagegmili iqo, da isaubra im infrastrukturul proiectebze, rats aris mnishnelovani kritikulat chveni kveqnistvis, da ris gamot Sakartvelo regionshi aris strategiuli partneri da dziritadi dasaqrdeni Evrokavshiris im organizatsiis, sadats gatsevrianeba aksurs, da kandidati statusi ar aris am urtiertobebshi sabolo mizani. Iqo saubari zalyan vtslat shavi zghvis kabelze ასევე საქართველოს როლზე ადგილზე და რისთვის არის საქართველო მზად რომ დაეხმაროს ევროკავშირს რათა ყველა ეს პროექტი განხორციელდეს. Იყო საუბარი საქართველოს მიერ გატარებულ რეფორმებზე რაც ხელს უწყობს ქვეყანას რომ დაწინაურდეს და ასევე მზადყოფნაზე რომ გაიაროს ის გზა ჩვენმა ქვეყანამ რეფორმები დატვირთული რაც მიგვიყვანს წევრობამდე. Ამ ფორუმის გლობალური კარიბჭის თემა არ ყოფილა Sakartvelos Evropuli integrația, magram ეს tribuna Brusselში Sakartvelos premier-ministrma Varheistan shekhvedris shemdeg, sadats mtavari tema kandidati statusi iqo gamoiqena ჩვენს ევროპულ მიზნებზე სასაუბროთ. Irakli Gharibashvilma tkva, rom qvela nabiji, romelsats Sakartvelos khelisupleba gadadgams da akamde aris ganxortsielebuli, emsakhureba transformatsias da modernizatsias imisatvis, rom Sakartvelo dabrundes ukan Evropa Europași, im Europași, sadat chveni adgilia, da romelsat miekutneba Sakartvelo. 2021 წლის დეკემბერში, როდესაც გლობალური კარიბჭის ინიციატივა შეიქმნა, ევროკავშირმა პარტნიორები იხმო მდგრად განვითარებაზე აქცენტირებისთვის, ტრანსპორტისა და ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების, ჯანდაცვისა და განათლების სისტემების გაძლიერებისა და ციფრული წინსვლის ხელშეწყობის გზით. Ევროპისა და აზიის გზაჯვარედინზე მყოფი საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა მისი ერთ-ერთი უძლიერესი აქტივია. Amitom, გაძლიერებული კავშირი ვაქციეთ ჩვენს შიდა დღისწესს იგის პრიორიტეტად. Გლობალურ პარტნიორებთან და საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან მუშაობთ, რათა ჩვენი ქვეყანა გადავაქციოთ რეგიონალურ სატრანსპორტო, ლოჯისტიკურ და ციფრულ ცენტრად. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს არ აქვს სახმელეთო საზღვარი ევროკავშირთან, ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს გამოუყენებელი შესაძლებლობები შავი ზღვის კვეთით, რაც მტკიცე დაგვაკავშირებს ევროკავშირთან და საშუალებას მოგცემს სრული პოტენციალი ავითვისოთ ევროკავშირის ერთიან ბაზარზე ინტეგრაციისთვის. Აღმოსავლეთ დასავლეთის ვაჭრობის დივერსიფიკაციის და გაფართოების მზარდი მნიშვნელობის გათვალისწინებით, შუა დერეფანი საქართველოს გავლით ხდება ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი არსებული მარშრუტების სიცოცხლოვანი ალტერნატივად. Გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურის შესაძლებლობებით, გამარტივებული და გამარტივებული პროცესებით და კონკურენტული ხაზთარმოებით იზრდება ამ დერეფის მნიშვნელობა. Საქართველოს როგორც ვაჭრობისა და ლოჯისტიკის რეგიონალური ცენტრის პოზიციის მხარდასაჭერად, ჩემი მთავრობა დიდ ყურადღებას უთმობს ძირითადი ინფრასტრუქტურის განვითარებას. Ბოლო წლებში მნიშვნელოვანი კაპიტალდაბანდება განხორციელდა ქვეყნის გზების, რკინიგზისა და აეროპორტების განახლებაზე, ისევე როგორც ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის პროექტების შემუშავებაზე. Ეს მოიცავს შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელის პროექტს, რომელიც სატრანზიტო შესაძლებლობებს შექმნის და მწვანე განახლებადი ენერგიით ვაჭრობის შესაძლებლობას გააჩენს საქართველოს გავლით ევროკავშირსა და სამხრეთ კავკასიას შორის. Ხოლო შავ ზღვაზე გაუმჯობესებული საბორნე მიმოსვლა გაუმჯობესებს საერთაშორისო ტრანზიტს შუა დერეფნის გავლით. Ახალი პორტის
განვითარება. ანეკლის მაწყვლანი პორტის მშენებლობა საქართველოს შესაძლებლობის გაზრდის დიდი ოდენობის პორტების გადაზიდვის მიმართულებით. მოწადინებულნი ვართ გავაძლიეროთ ჩვენი რეგიონალური როლის საზღვაო გადაზიდვების კონკურენტულ არეალობაში. თავდაპირველად პროგნოზირებადი 600,000 კონტეინერის წლიური წარმადობით. ეს უფრო სანდოს გახდის ჩვენს ურთიერთ დაკავშირებადობას. Imisat rom gaizardo sa tranzito potentsiali chon orger gavam gavzrdit 2024 tsqvistvis tsarmadobas amiti moxteba zatketslebis gaumjobeseba chemi mtavroba sahaero kavshis atadzlierebs tbilisi akhali saertashoso aeroportis mshenoblobit romelis umaglesi kategoriis satranzito kvanzi gaxteba da sakartvelos pozitsiebs gaadzlierebs globaluri saaviatsio sektoris mishnelovani monatsilis rangshi ვაღიარებთ რა ენერგიაზე მზარდ მოთხოვნას და კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული საკითხების გადაჭრის აუცილებლობას. აქტიურად ვნერგავთ ახალ ინიციატივებს განახლებადი ენერგიის სექტორში, მათ შორისაა ჰიდრო, ქარის, მზისა და სხვა მდგრადი წყაროები. Როგორც მოგეხსენებათ, ძირითადი მილსადენები საქართველოს მასშტაბით, მათ შორის ბაქო-თბილისის ჯეიჰანი, ბაჰოსუს სასნავწოდანები და ბაქო-თბილისის ყარსრუმის ეზრუმის გასადენი უზრუნველყოფს ნახშირ წყალბადების უსაფრთხო ტრანსპორტირებას ცენტრალიზიდან ევროპის მიმართულებით. Ყველა ეს ტრანსფორმაციული პროექტი შედეგად იქონებს სამუშაო ადგილების, ეკონომიკური ზრდის და კეთილდღეობის უზრუნველყოფის ჩვენი ხალხისა და ზოგადად რეგიონისთვის. განვითარებაზე ორიენტირებული პარტნიორების როლი ამ პროექტების განხორციელებაში უმნიშვნელოვანესია. სხვათა შორის, ევროპის საინვესტიციო ბანკი არის ერთ-ერთი წამყვანი ფინანსური ინსტიტუტი, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს და ემთხვევა ჩვენს პრიორიტეტებს. საქმიანობის დაწყების დღიდან მას 2 მილიარდ ევროზე მეტი აქვს ინვესტირებული ჩვენს ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ რეგიონალური და გლობალური უსაფრთხოების კომპლექსური საკითხები არასტაბილურობით ხასიათდება, სხვა გლობალური საკითხების და გამოწვევების გათვალისწინებით, რაც არასტაბილურობას ქმნის, ეს ჩვენთვისაც გამოწვევაა, მაგრამ ჩვენი პრაგმატული საგარეო და ეკონომიკური პოლიტიკის წყალობით ჩვენმა მთავრობამ შეძლო მთავრობის უზრუნყოფა, მშვიდობის უზრუნყოფა, სტაბილურობის შენარჩუნება და ათწლიანი უწყვეტი მშვიდობა და უზრუნყო ძლიერ ეკონომიკური ზრდა. ჩვენ ზედიზედ 2 წლის განმავლობაში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გაგვაჩნია, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 10%-ზე მეტი იყო 2021 და 2022 წლებში. ეს პოზიტიური ზრდის ტენდენცია 2023 წელსაც გაგრძელდა და საშუალო ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა 7%-ს მიაღწია. ინფლაცია 1%-ზე ნაკლებია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზების მიხედვით საქართველოს სავარაუდოდ შეინარჩუნებს საშუალო ვადიან პერიოდში რეგიონალურ და ევროპულ ქვეყნებს შორის ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკის სტატუსს. Decisions and structural reforms continue to drive our ჩვენი გონივრული მაკროეკონომიკური პოლიტიკის და სტრატეგიული რეფორმების შედეგად სამოვლადო უზრუნყოფს ძლიერ ეკონომიკურ მაჩვენებელს. შემთხვევითი არ არის, რომ საქართველოს საკანონმდებლო, ბიზნეს და საინვესტიციო გარემო სხვადასხვა საერთაშორისო სარეიტინგო ინსტიტუტების ინდექსში დიდი მოწნებით სარგებლობს. რამოდენიმე დავასახელებ: World Justice პროექტის 2023 წლის სამართლის უზენაესობის ინდექსის მიხედვით საქართველო პირველ ადგილას არის აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში. ღია ბიუჯეტის კვლევის მიხედვით საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის გამჭვირვალების თვალსაზრისით საერთაშორისო რეიტინგის თავში მოექცა. გლობალური კონკურენტუნარიანობის ანგარიში საქართველომ წინ გადაუსწრო ევროკავშირის და ნატოს ბევრ სახელმწიფოს და გლობალურად 2023 მდგომარეობით 25-ეულში, პირველ 25-ეულშია, ყველაზე ღია ეკონომიკით. Each step we take, ყველა ნაბიჯი, რომელსაც ვდგამთ, transforming, modernizing, developing, ევროპულ ოჯახში საქართველოს დაბრუნებას ისახავს მიზნად, იქ სადაც ეკუთვნის. მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა და ვისაუბრო საქართველოს წინსვლაზე, ევროინტეგრაციის გზაზე.
Nishnolovani mirzebi, arsebos, chemtarobis zalismevit, matchoris evrokashitan asotsebis shetakhveba khrmada qovlismets otavis palisavichros simtse evrokashitan uvizomis miosus rezimi, es qolapiri adavshir adastrobs chans tsinslas. Sakartvelos evropuli perspektivis aghiarebam gatsutsis ivnishi, akhali purtseli gadashala evrokashitan chvens urtertobashi. Bolokam gamokitkhebit tskhatqobs rom kartvelebis 80-90% mkhars uches evrokashitshi sakartvelos gatsavri Rats Tavaria, Zurpas Megobrebo, Urhevi, Kuleba Gamo, Avlinet, Evrokavshis, Kandidati Status, Gazas, Roy Tormet, Prioritetes Mimar, Sagul Dagulo, Iklizur, de Gamčurale, Proceses Meshobit, Mivartet, Zlier Progress, Matches Lebashta, Gulda Smith Gavitolsnet, Boluramo, Demetus Ganmolobashi, 20 Europei Partneri, Scan Mirebuli, Velatina Dadeba, Shevin Archunet, Da mi vartet zlier progres. Amitom, kartveli khalkhi, ekhla Elis, Chveni shedegebis da geopolitikuri vitarebis gamo damsakhorebul aghiarebas guldasim etkulebi da jeronda chemushaebuli gegmit chveni eris tsivilizatsiouri bediseris realizebistvis da evrokavshis ojakhshis gatsavrienebistvis moutmenalat velit kandidatis statusis mighebas. Ashkara rom sakartvelos mogzauroba evropuli integratsiisken da chveni globaluri partnerebis gatsilerebisken urkhevi ertgulebita da gamzleobit gamoircheva. Chvens tsinashe arsebuli gamotsvebis miukhedat mtkitset rchebit evrokavshirisa da mitsi ghirebulebebis ertgulni. And our commitment to a path of democracy, ერთგულება დემოკრატიის სამართლის უზენაესობის გამჭვირვალობის მიმართ არის ურჩევი. საქართველო როგორც ევროპული ერი და ბუნებრივი გლობალური კარტი მზადაა გაძლიეროს ევროკავშირი და წვლილი შეიტანოს მის უკეთეს მომავალში. Globalul Caribjes forumze, dascunti sitwa im panelze, romelzec, gamovite, sakartvelos mtaurobis metaure, mises eurocomisars Oliver Varhei, soret, manuta caradgino, savaraudot, eurocomisis prezidentan ertat, iseve rogorc, gasulcals, europuli perspektivis minicebisas, recomandacie bida, gapartoebis, șesaheb, ahali instrumentebi, zogadatis paketi, romelzec, erticelia, mușaobs, eurocomisia, Oliver Varhei, stan, șehuedraze, დამატებით გააკეთა კომენტარი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჩვენ მას ვკითხეთ კანდიდატის სტატუსზე ვსაუბრობთ ამ ეტაპზე მხოლოდ მოლოდინებზე ვინაიდან როგორც ევროკომისიაში ამბობენ წინასწარ პროგნოზის გაკეთება არაპროფესიონალურია პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ არ არსებობს ობიექტური მიზეზი რის გამოც შეიძლება საქართველოს ეთქვას უარი დეკემბერში და მშვიდად უნდა მივიდე დეკემბრამდე სამიტამდე და საქართველო unda ertad izeimos quella ketilis msurvelta megobartan da partnertan ertad kandidati status. Chveni monatsileoba deoni forumshi ari zalim shulvani. Mi ak chamovedi Kalbatoni Ursula von der Leyen's motsovit da chvenak tsarmovachinet sagartvelos sogodat pozitsia da chveni migzeobi progresi romelits bolotslebshi gvaqs. Chveni chartuloba iam protsesshi ari zalim shulvani. Itsit rom shua derepani aris ert-erti ძალიან საინტერესო ალტერნატიური გზა ზოგადად აი ამ თურქების ზოგადად ტრანსპორტირებისთვის და ტრანსპორტ ენერგეტიკა ზოგადად ეს დაკავშირებადობა არის სისტემატიკა რომელიც ჩვენ ყველა ძალიან გვაინტერესებს საქართველო ძალიან გამჭვირვალე პროცესი განახორციელა და ეს 12 რეკომენდაცია ჩვენ მაქსიმალურად უპასუხეთ და ჩვენ შევასრულეთ მაქსიმუმი გავაკეთეთ რაც შესაძლებელი იყო ამ მოკლე პერიოდში. Ეს პროცესი იყო მოგხსენებად ძალიან გამჭვირვალე, ღია, სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი ასე თქვა ხელი შემშველი გარემოები არსებობდა, ძალიან ბევრი საბოტაჟი თუ ასე თქვა ძალიან ბევრი ხელნური ბარიერები იქნა შექმნილი ოპოზიციის მხრიდან, მაგრამ საბოლოო ჯამში დღეს ვართ იმ მდგომარეობაში. Მე ხარ არ მინდა წინასწარ დავასრულო მოვლენებს და წინასწარ აიმ დავანოსო, მაგრამ ჩემი მოლოდინი არის შემდეგი. ვითვალისწინებ რა ჩვენს მიერ გაკეთებულ საქმეებს. Ასევე გეოპოლიტიკურ მდგომარეობას ვითარებას რომელიც შექმნილი არის მსოფლიოში ასევე ვითვალისწინებთ რა იმ ასე ვთქვათ პრეცედენტებს რომელიც უკვე შეიქმნა შარშან მოლდოვას მისეს უკრაინას და ასევე ბოსნია-ჰერცეგოვინას რომელთაც საკმაოდ დიდი ჩამორჩენა ჰქონდა და დღესაც აქვთ შედარებით საქართველოსთან მე დიდი ოპტიმიზმით ველოდები ჯერ 8 ნოემბრის გადაწყვეტილება და შემდგომ დეკემბერში იქნება საბოლოო გადაწყვეტილება. ჩვენ უნდა დაველოდოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ევროპელი კოლეგების გადაწყვეტილებას. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ
sistematicul comunicație și mi-copiebit, coordonarea și mi-copiebit, ce este europene, megobreptan, iho, telerik, da, zustebebit, ce este, sacam, în mocle perioade, ce am din micuira și ideo pro, sacam, ștambiș, da, progresul cu acionet, romelis, aginiș, na, am ce-mi șeful drepsi, ușim când zalien s-a interesat șeful dra, comisar Varhaista, mi-i da, acu aginiș, nu rog, mi-i pira da, ce este, nimta, urba zalien, madlier, iar este comisar Varhaista, romelis, este timp, ria, zlierim, hardam ceri, ce este, nimic, eurointegrație. Da, cardam ce rim saro, că am miros candidat status. Ce mi-a zanul iaris martevi, mi-a povot să obne biro, ce-n vin sahure status, ce-n halhi, ce-n heris pruba, ce-n taurbe, ce-n gavaketet, maximum, ce-n lebeli, ce-n ocle perioci. Da, ratcom unda situația, zalien tu iaris, el s-a plios și mogă să ne bat, ucrainii sunt misgarde, ca situația, zalien da iza va actua, musau lici. Am coila pe ratcom unda, e clima tauis implicație, e tauis ia situat. Și de GB, când e bă, ce regiunzim, ne-am soplioze. Am tu asta tweetare, bă, ce unul dau de gât. Să-l ierad, pchicet, gavac, zelu, ce unii reforme, bă, mi-e ce unii europei colegi, sta negoros, sunt care rom. Ratcom, da, status minice, bă, ce unii hoași, ratcom, da, ce unii gavac, zelept, ai am reforme, coordinația se europei leptan, da, e sarar, da, ratcom, da, da, ce unii da, eu picro, pola peri, când e zalian cargat. Magram, da, vă dodot, da, s-a bălut gazul, trebuie, bă, e când e zalian maleț nobili. Საქართველოს და ევროკავშირის კალენდარში 8 ნოემბერი და 15 დეკემბერი არის მნიშვნელოვან თარიღებად შემოხაზული და ეს იქნება ორივე თანაბრად ისტორიული გადაწყვეტილება განსაკუთრებით 15 დეკემბრის მანამდე ჩვენ ველოდებით მოვლენების განვითარებას ხელისუფლება კი აგრძელებს პარტნიორებთან მჭიდრო კომუნიკაციას იმისათვის რომ დადგეს სასურველი შედეგი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა კანდიდატის Statuse sau brisas, bolostqua, rom sakartvelom, unda miigos kandidati statusi, kartvelma khalkhma da kartveli khalkhis mier archeulma khelisuflebam. Madloba Kheti Kardava saubrobda Brüsselidan premieris gzamnilebis shesakh. Da Eurokomisia romlis prezidentis mitsvevitats premieri Brüsselshi forumshi monatsileobs urqvirashi sakartvelosatvis sakvanzo dokumentis tsarmoadges. Tsarmoadgeni ki Eurokomisari Varheia romelmats Irakli Gharibashvilitan shekhodris shemdeg datsera rom Eurokavshirisaken mimaval sakartvelos qvela mkhardachera ekneba. Gzamnili opozitsiistvis Mai înțara sa acmarisia, pozitiv uri signali șendec, ahal teorie bitski gacita, s-o puberezi si ujete. Eurocomisiei angarișis gamă cu nebam de zustat ori cu iritadre, tavăr sat kmuls Oliver Varhei, sam zine de debașiate, usda sa cartolos, da mai me de bel mesic sugzamnis. Umaglesi eurocomisari pirda pirzar srom, tormeti recomandații șestrule bis gzaze Bruseli, tbilisis zalis hmeva sahiareps. Me Varheis განცხადება სუსმინე, მაგრამ მაინც ოპოზიცია არნებდება. ხელისუფლების ოპონენტები ახლაც 12 რეკომენდაციის შეუსრულებლობაზე საუბრობენ. Კანდიდატის სტატუსს ელოდებიან, თუმცა ბრიუსელის მოტივაციას ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანით და გეოპოლიტიკური რეალობით ხსნიან. ხატია დეკანოიძე იმასაც კი ამტკიცებს, რომ სტატუს დათქმები მოყვება და თუ ხელისუფლება ახალი რეკომენდაციების შესრულებაზე უარს იტყვის, არც სტატუსის ჩამორთმევას გამორიცხავს. Rad Eurocaușiris istoria și arăsodes mumhtara. Tu Sakartvelo miigebs kandidatis statusis, es ikneba geopolitikuri thvalsazrisit, es ikneba Sakartvelos mokhalakhebis gamsakhurebit, es ikneba datkmebit. Tu es datkmebi ar shesruldeba, me arts imas ar gamovritskhav, ro kandidatis statusis ukan tsageba mokhtes. Geopolitikuri, anu politikuri, khalkhi da mokhalakhebis gantsqoba, oriveshi gvaqs sauketeso shepaseba. Mesame aris rekomendatsiebis shesruleba da es tavari kriteriumi mizani imartulad chaagdo da atorbedira. Ekha moludinshi vart evropelebis ketilinebis. Chvenma partnerobma zalyan kargat itsian, matchoris Varheimats, rom 12 punkti ar shesrulebula, rom miukhedavat amisa, chveni partnerobit tsdiloben modzebnon formulireba, rom dainakhos kartvelma khalkhma amde itsvis mandzelze misi brzola dafasda. Sakartvelos kandidatis statusi aks da amas veravin ver miitsers, ver tsotsneba da ver sva. Oliver Varheis bolo gzavnili pirveli kanomdeblistvis Eurokomisiastan ertad gatsauli samushaos aghiareba. Shalva Papuashvili amistvis Brüssels madlobas uxtis da akhla ertoblivi shromis shedegis sakartvelostvis kandidatis statusis minichebashi gamokhatvas elodeba.
ისა კანონდე მოცულებები რომელიც გატარდა მათთან კომუნიკაციით მათთან შეთანხმებით იქნა ინიცირებული მათ შორის შინაარსობრივად ქონდა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით განხილვა და მათი რეკომენდაციები გავითვალისწინეთ და ძალიან პროდუქტიული იყო ეს თანამშრომლობა მინდა ამ აქედან გამომდინარე ევროკომისიას დიდი მადლობა გადაუხადოთ ამიტომ გვაქვს მოლოდინი რომ შესაბამისად შეფასდება ის ძალისხმევა რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ გასწია Angarishis gamoqveqnebis vadis mitsruls umaglesi evrokomisris ganxadeba kartulotsnebas artsmunebs rom Brusseli dadebiti gadatsqvatilabistvis emzadeba. Rotsa qvela sakartvelos damsakhurebaze alaparakda martvel partiashi prezidentisa da opozitsiis dumili aotsept. Chven optimisturad vart ganxqobili kandidatis statustan dakavshirebit ashkarad mtsqipteba dadebiti gadatsqvatileba da fikrobt rom Oliver Rakhis es ganxadebats aris amis gamoqhatuleba chven fikrobt rom ბერში იქნება მიღებული სამართლიანი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ და ჩვენს ქვეყანას მიენიჭება კანდიდატის სტატუსი. ყველა ობიექტური დამკვირვებელი ობიექტურ შეფასებას ამას აღიარებს და ეს არის მარტივი ამბავი. მერვე დღეა დიახ დავუთულით პრეზიდენტს, რომელსაც ნეიტრალურობას ეპარტიულობა ევალება, ვერ წამოვაცდენინეთ, რომ დღევანდელი მოცემულობით საქართველოს კანდიდატის სტატუსი იმსახურებს, მაგრამ ეს არის სიმართლე და ამ სიმართლის თქმას კი ვერ გაბედა ვერც პრეზიდენტმა და რადიკალური ოპოზიციის ვერც ერთმა წარმომადგენელმა საქართველოს დღემდე. ის რეფორმები, რომელიც საქართველომ გაატარა 12 პუნქტთან მიმართებაში, ჩვენ გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ დადებითი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ირაკლი ღარიბაშვილთან გუშინ გამართულ აუდიენციას ოლივერ ვარჰეი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა, სადაც ღიად დაწერა, რომ საქართველოს ადგილი ერთიან ევროპულ ოჯახშია და რომ თბილის სამგზაზე ბრიუსელის მხარდაჭერა ექნება. Კარგი იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრა. შევაფასეთ 12 ძირითადი პრიორიტეტის შესრულებისთვის საქართველოს ბოლოდროინდელი ძალისხმევა, რაც საისახება გაფართოების ანგარიში. ქვეყნის ძალისხმევა კარგად იქნა მიღებული. საქართველო ევროკავშირის ოჯახს მიეკუთვნება და ყველა მხარდაჭერას მიიღებს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე. 8 ნოემბერს მთავარ სათქმელს სწორედ ოლივერ ვარჰეი იტყვის. უმაღლესი ევროკომისრისგან მოვისმენთ, რა რეკომენდაციას გასცემს კომისია საბჭოსთვის საქართველოს ევროპული მომავლის თაობაზე. Da, Brusselში მყოფმა პრემიერ-მინისტრმა შეერთებული შტატების ახალ ელჩთან შეხვედრის შესახებაც გააკეთა კომენტარი ქართველ ჟურნალისტებთან. ჩვენ შეგვიძლია მოვისმენთ ეს კომენტარი. Უნდა ძალიან კარგი შეხვედრა ამერიკის ახალ ელჩთან. Ხავდან დანიგანთან პირველი შტაბის დილება არის უაღრესად პოზიტიური. ამ ადამიანის მიმართ ჩვენ დიდი ოპტიმიზმით ველოდებოდით მის ჩამოგზანებას და მე ვფიქრობ რომ აი ეს მანამდე რაც იყო ეს ნეგატიური ასე თქვათ უსიამოვნო ფაქტები არ ემსახურებოდა არც ამერიკის არც საქართველოს ინტერესებს. მე მინდა გამოთქვა დიდი იმედი და დიდი ოპტიმიზმი ისა რომ ჩვენ გავაგრძელებთ ერთობლივად ძალიან ბევრი სასარგებლო პროექტების განხორციელებას. ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებთ ამერიკა საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორობას. ეს არის ჩემი როგორც პრემიერ-მინისტრის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ აი ეს უსიამოვნო ასე თქვათ პრეცედენტები აღარ განმეორდეს წინა ელჩის პირობებში, რომელიც მიმდინარეობდა. ასე რომ ჩვენ ძალიან დიდი ოპტიმიზმით ველოდებით და ვუყურებთ თანამშრომლობას ამერიკის ახალ ელჩთან და მინდა მას პირადად მადლობა ვუთხრა ასეთი კარგი დასაწყისისთვის და იმედი მაქვს და მინდა გამოვხატო ჩემი ოპტიმიზმი, რომ ასეთ გაგრძელებას კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებ ჩვენს მეგობრობას და პარტნიორობას. ამერიკას რა თქმა უნდა ჩვენთვის აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა, როგორც ნომერ პირველი სადგური პარტნიორი. საქართველოს ჭირდება მხოლოდ მეგობრები, ძლიერი მეგობრები. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, გვაქვს ძალიან ბევრი გამოწვევები. ამიტომ ყოველგვარი ნეგატიური უსიამოვნო ასე თქვა ურთიერთობებში თუ რაიმე ხდებოდა, უნდა დავივიწყოთ, ჩავაბაროთ წარსულს და ვიფიქროთ მომავალზე. ვინ აზიანებს ქვეყნის ინტერეს? ამ თემის შესახებაც ისაუბრა პრემიერმა და ამ კომენტარს ჩვენ ცოტა ხანში მოვისმენთ. ოპოზიციის ნაწილის ანტისახელმწიფოებრივ პოზიციას კი თავად ოპოზიციონერი დეპუტატებიც ადასტურებენ. უკვე ღია განცხადებები მოვისმენთ იმის შესახებ, რასაც ბრალდებულები საჯაროდ უარყოფენ, რომ ქართველი პოლიტიკოსების ნაწილი ქვეყნის გარეთ დახურულ კარს მიღმა საქართველოს ევროპული მომავლის წინააღმდეგ მოქმედებენ. მაკა აბულაძე გვერდდება, როგორც უკვე ვთქვი, მთავრობის მეთაურის კომენტარით.
Hatia, albat simboluri arom im adamianebs, romlebits Evropas piradi politikuri miznebis gamo sakartvelostvis kandidati statuse uaris tkmas tkhoven, premier-ministri sored Evropis politikuri dedakhalakidan pasukhobs. Mtavrobis metauristvis opozitsiis paruli zrakhobis sva araperia tu ara kveqnis da khalkhis ghalati da mishnalovania rom is rasats Brusselshi chasulebi ambobnen ar darcha mkholod Brusselshi am ghalatis shesakheb rogorc Irakli Gharibashvilma tkva sakhali suplebo gundistvis didi khania tsnobilia sored partnerobisgan amitomat saubrobda martveli gundi imis shesakheb rom opozitsia sakartvelos evropuli momavlis sabotash tsilobda oponentebisgan ganskhovobit ik sadats dges sakartvelos evropul bedze mshcheloben Irakli Gharibashvil satkmeli qolastvis erti khonda rom chveni kveqana evropuli ojakhis srulpasovan tsevrobas imsakhurebs chven arayetsel dagurtkhilebia ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ხალხი, აი ასეთი შემაფერხებელი დესტრუქციული საბოტაჟის ფაქტების შესახებ. Და ამის თაობაზე მე მქონდა ღია საუბარი, კონკრეტული ფაქტები მოვიყვანეთ, დავასახელე გვარები იმ ოპოზიციონერებს, რომლებიც დადიოდნენ, დადიან ჯერ კიდევ ევროკავშირში, ევროპის ქვეყნებში, დედაქალაქებში, ბრიუსელში მათ შორის, და რომლებიც ითხოვდნენ, რომ ქვეყანას არ მიეღო სტატუსი. Მე ამას დავარქმევდი პირდაპირ ღალატს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. Როგორ შეიძლება რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქე წარმოუდგენელი არის ეს ჩემთვის და ყველასთვის ალბათ, ყველა ნორმალური პატრიოტისთვის, როგორ შეიძლება რომ ჩვენი ქვეყნის სუდი გიხაროდეს? ან მოინდომო და მითხოთ მიმართო თხოვნით შენს ევროპელ კოლეგებს თუ პარტნიორებს რომ არ მისცენ სტატუსს. Ეს ხომ არის, აი სხვა რა შეიძლება უწოდო, აღარ მინდა ეს მძიმე სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ ეს მარტო რა თქმა უნდა არის ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, საყურებელი. Და იყო და ამიტომ საუბრობდი მე ამ ყველაფერზე ღიად, რომ გამებრტყილებინა საზოგადოება, რომ ასეთი მცდელობები იყო, იქნება მომავალში სამწუხაროდ. Ამიტომ უნდა ვიყო ძალიან ფხიზლად. ისინი იყენებდნენ მათ რესურსებს, თავიანთ გავლენიან ლობისტებს და ასე შემდეგ და ამას ემსახურებოდა შარშან ჯერ კიდევ. Ისეთი კრიტიკული მომენტი იდგა, როცა უნდა მიეღო ევროკომისიის გაწყვილება სტატუსის თაობაზე. Და მაშინ გახსოვთ, რომ რეზოლუცია მიაღებინეს თავიანთ დედა პარტიას და ძალიან აღარ გავაგრძელებთ, კარგად იცით ყველაფერი. არაერთი ფაქტი არსებობს იმისა, რომ ისინი ეწეოდნენ და დღესაც ეწევიან საბოტაჟს, რომ ქვეყანამ არ მიიღო სტატუსი. Რატომ? ერთადერთი მიზეზის გამო. მათ არ უნდათ ჩვენი ქვეყნის პროგრესი, წინსვლა ჩვენი ხელისუფლების პირობებში. უვიზო რეჟიმზე როცა მუშაობდით, მაშინ ჩემი პირველი პრემიერ-მინისტრობის დროს, მაშინ გახსოვთ, რომ დათო ბაქრაძე, კანდელაკი და სხვა ოპოზიციონერები დადიოდნენ, ეხვეწება, ემუდარებოდნენ ევროპელებს, კოლეგებს, რომ არ მიგვეყო უვიზო რეჟიმი. ეს არის ფაქტი, მეგობრებო, და რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა. მე რა თქმა უნდა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ძალისხმევის შედეგად ჩვენ რა თქმა უნდა აი ვაქარწყლებთ აი ამ ნეგატიურ ნარატივს და დეზინფორმაციას, რომელიც მოედინება უხვად დედაქალაქიდან, ჩვენგან, თბილისიდან, ოპოზიციონერების მხრიდან და მათ იციან რეალობა. ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა ასე ვიტყოდო. ამიტომ ეს სამწუხარო ფაქტია, ეს არის აღიარება და მე მინდა აღნიშნო, ასე ვთქვათ, ასხარულა ის ფაქტი, რომ თავად აღიარეს ეს სამარცხვინო, ესე ვიტყოდი, ქმედება და საქციელი. მაგრამ მინდა ყველა დავამშვიდო, რომ მიუხედავად აი ამ შიდა თუ გარე მტრებისა, ასე ვიტყოდი, და აი ამ დენი დესტრუქციისა და საბოტაჟისა, ჩვენი ქვეყანა მაინც მიიღებს სტატუსს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ჩვენ მშვიდობაც გვექნება, ვართ, ასე ვთქვათ, მოწოდებული, რომ დავიცვათ ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყანა და მშვიდად უნდა მივიყვეთ, ოღონდ ტკიცად და ფხიზლად აი ამ სიტუაციას. საერთოდ ძალიან უსუსურად გამოიყურება მთელი ეს ოპოზიცია. რატომ? იმიტომ, რომ ისინი ამბობენ, რომ თუ მიიღებს სტატუსს ქვეყანა, ანუ როგორც ჩანს მათ იციან, რომ მართლაც რაღაც პოზიტიური დინამიკა და რაღაც ხდება, პოზიტიური მოლოდინები არსებობს, თუმცა მე არ მინდა კიდევ უფრო მეტი ვთქვა, და წინასწარ, ასე ვთქვათ, თავს იზღვევენ. Da, ასეთ უსუსური გამართლება აქვს, რომ ხალხმა უნდა მიიღოს და უასრავდა ხალხის არჩეული მთავრობა ვართ ჩვენ. ხალხის დაკვეთას ვასრულებ ჩვენ, მთავრობა.
Halkis da cu etai cu Israel ce țin, dar mă pierd atunci când își bednere vor chelii muvățere. Au servit așa cum e băs, mi-au vrut tu vizor regimi, mi-au muvățere chelii. Tău sulvăc robaz de Europa perspectivă mi-au vrut. Rumezis veri o cine bebda, verz salome zura beșuli, verz opoziție, da verz uveravin cu ecanaș. Ești cu el a pere, că a câte cartul ma o cine, ce nu mă chelii sulvăc. Status procesam ei găsesc cu ecană, rat cum am unda, ești cine ba, ce nu chelii suplebis. Tam să cureba, cartul, haltan, ertat. Mi-am dat ceva în mod comentat, cartul, halchis, sahelit. De cartul, halchis, twist. Ai să-mi dăm capiot cu a. Rače heba, cu un accent prezident din Zurabișului, mi-a garmin de masă, la paragru, orice ans capătul în salome, salien moscanilie, într-o masă, într-o de bavada, prezidentul vizda, unda politica și darcina, mi-a se auxin din rom, ragaț, cu la periese, cu capșuri de ba, a se tocat misa am surusul, abat, unda darcina politica și misia, apeliația, pirdapiria, se tocat coordinația, da, și dacă mai bun lucru unde vei, opoziția asta n-ați, cu dama să dați tureps. Cartul opoziția, că ea a tună să am de sub braț de bab, arți meti, arți naclebi, simart list cmistuis. Rogorico, Europului status și sabota și mhilebuli, opoziționeri deputate bis, gzaunile pe Bruxelles și da, visra conda sat cmeli Europistuis, i se vor adga copili opoziția, detale bine a heti cuens, mier mom za debu reportaș. Esai sub braț de luba, nu gaicțen, im gemidan, romelic cartul sa hemci postina, unde e comomartul, dar romelic hedavino ne ne la idzireba. Parlamentul თავმჯდომარის este მთავარი ადრესატი ხათუნა სამნიძეა, პირველი ოპოზიციონერი დეპუტატი, რომელმაც ევროპული სულისკვეთებით ბრიუსელში ჩასული კოლეგების კონსპირაციულ საუბრებს ფარდა ახადა და სამსჯავროზე გამოიტანა ანტიქართულ გემზე, როგორც პირველი კანონმდებელი ამბობს, დიდი არეულობა, ზოგი გარბის, ზოგიც კიდევ ადგილზე, მხოლოდ ქვეყნის ევროპული მომავლის დასაზიანებლად რჩება. ისიც და მისი სხვა კოლეგები ჩართული იყვნენ წელიწად ნახევარი იმაში, რომ ხელი შეეშალათ საქართველოსთვის. Სწორედ მათი ცდელობების შედეგი იყო, რომ შარშან ივნისში საქართველომ ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი. Გძნობენ, რომ მათი ანტიქართული გემი იძირება და ერთი ჯგუფი ვაკვირდებით ჩვენ, რომ ცდილობს, რომ გაიქცეს ამ გემიდან, რომელიც იძირება, მეორე ჯგუფი ცდილობს, რომ იქნებ რაიმენაირად ეს ანტიქართული განწყობების თუ ანტიკარტული პოლიტიკის გემი რაიმენად გადაარჩინონ. Საჯაროდ სხვა გზავნილებით წარსდგებიან საზოგადოების წინაშე, დახურულ კარს მიღო სხვა გზავნილებს აჟღერებენ ჩვენს პარტნიორებთან. Ის რაც ითქვა ბრიუსელში, არ დარჩა ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში. ხათუნა სამნიძე კოლეგებს ოპოზიციიდან ურჩევს, თავად თქვან სიმართლე, რატომ იცვლება მათი რიტორიკა დახურულ კარს მიღმა და რატომ არ სურთ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის ახლა მინიჭება. Ის პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც დახურულ კარს მიღმა ჩვენს პარტნიორებს, ურჩევენ, რომ გადაიდოს სტატუსის გადაწყვეტილება, არ მივიღოთ ახლა, არამედ მივიღოთ არჩევნების შემდეგ, ამით აზიანებენ მთლიანად ოპოზიციური ფლანგის ერთიან გზავნილს, რომ აუცილებლად ჭირდება კანდიდატის სტატუსი ქვეყანას. ოპოზიციონერ დეპუტატს აღიარება არ მოუწონეს და როგორც მოსალოდნელი იყო სიმართლის თქმისთვის საპასუხო სამსჯავროც მოუწყეს. ხათუნა სამნიძის ნათქვამმა ყველაზე მეტად ნაციონალური მოძრაობა და ნიკა გვარამია გააბრაზა. Თქვენი ზოგადი და გენერალიზებული დღევანდელი განცხადებები სამწუხაროდ უკიდურესად მავნებლურია და არაფერს ემსახურება უცნების პროპაგანდის გაძლიერების გარდა. Ეს ან პოლიტიკური უმწიფრობა, ან უპასუხისმგებლობა, ან რისი დაჯერებაც მიჭერს უცნების ინტერესების შეგნებულად გატარება. Სხვა ვარიანტს მე ვერ ხედავ. ყველა, ვინც განცხადებას აკეთებს იმასთან დაკავშირებით, თქოს ოპოზიციაში არ არის ერთიანობა, სამწუხაროდ ნებით უნებლიეთ ამით ხელს უწყობს ქართულ უცნების პროპაგანდას. Სამნიძე მარტო არ არის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. Პარტნიორები, რომ ოპოზიციის არაერთგვაროვანმა გზავნილებმა დააბნია, ადასტურებს ხატია დეკანოიძეც. ბრიუსელში ანტისახელმწიფოებრივი მიზნებით ჩასულთა რიცხვი, რომ დიდია, არ უარყო მიხეილ დაუშულმა. Ერთადერთი, ვისთვისაც სამნიძის აღიარება სარწმუნო არ არის, ქვეყნის ევროპული მომავლის დაზიანებაში პოლიტიკურად ეჭვმიტანილი პარტიის წევრი პაატა მანჯგალაძეა. Propaganda era ამბობს, რომ თითქოს ოპოზიციონერი ვიღაცა რო ჩავიდა ევროპაში და რო თქვა, რომ არ მოგწეს სტატუსიო, ეს ყოფილა გადამწყვეტი და არა რეკომენდაციების შესრულება. ხათუნა სამნიძე პროპაგანდას ეწევა ახლა ამ გზავნილით? ხათუნამ შეიძლება რეალობა ასახა, ვიღაცამ შეიძლება მართლა თქვა, ეს მე არ გამორიცხავ ამას. თქვენ რატომ გიჭირთ ამაზე თქვათ, რომ ცუდია, ვინც ამას აკეთებს? Სწორად გავიგოთ რა.
vinți amasă câte tevșcere. Chiar își copriu tot unde au ieșit. Acetari, când ați statusi, și usurile bile. Recomandăția da. Acet viigătăm, răgătăt cu al. Arabi tari guare bista să cheleg. Zrat cum unde arva pirat. Esarariz, xalot informația romericiți, sâmi zede canoi zende ramadenimi adamian. Mai este informația. Şgirde băs, xadus cu adamian eptalo. Mara el guare vani poziția. Cerjelo bit concretic este cantaus cevi caweb. Tumca eseti erti da ori ar copila. Როგორც ჩანს, ესეთი ერთი და ორი არ ყოფილა. მეტი იყო. სამწუხაროდ. Ის რაც თავად მბრალდებელმა არ თქვა, თქვეს მმართველი პოლიტიკური ძალის ლიდერებმა. სახელისუფლებო გუნდში პირდაპირ დაასახელეს ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც თბილისიდან ბრიუსელში მხოლოდ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესების გასატარებლად ჩადიოდნენ. ოპონენტების სცენარი ქართულმა ოცნებამ უკვე დიდი ხანია გაშიფრა. Este sări certeți aghiare, ba bună brie, că în toate biaucă sau brutii maserom opoziția lobirăps care îndată statusul sistinate. Aici ca congresul a tămnit discanța de vas, mai maxim informația, nu mi-a scolit spunând congresul subiectivs, care zot este sări partia națională, este sări celulă, este sări scuaramia, sustat vici, că în rom rat bună este subiectivi, dati odre, Europa și da, am arătat Europa și da, este nei lobirăps care îndată statusul sistinate. Grasa s-o am găsit, am venit din scaunul obașii, este practiculat, da. Dasturat tava de opoziție s-a urmat din urmă să amnesc. Cu eca mate bianu rogur, rogur, caubedit, rogur, vic adre, timisi, tkmada, picri. Rom, națmuz robis, scoat, scoat, alasteri, pirdapir, ehveceba. Sail choebis, s-a urmat din urmă, partneri organizații, s-a urmat din urmă, europel, choensk, olegeps, rom, cartul, iotnebis, irovepsi, candidat, statusul vermihos, cu eca mantu, mihreps. Ești muhtes, arceu nebis, șem de gadawa de sistema. Aia am avut nevoie de tare, dacă aveți bulevard, ok. Gasca, da, este ambavi, ima, da, mi-e nevoie. Și nici tu nici am avut dacă aveți bulevard. Candidatii status se gădă trotile bamdeki sul procesa drorceba. Sakartvelo noiembrie Eurocomisie izga partoa bulangariș, Clis Boloski, Europizgan, tavar pasoh selodeba. Dar azi nu a fost stres imediat la ieșire. Magdalena Gașul de Gheorghe Putcarze cu RTV am prietat prietenii Sagam și Dobisa. Sagam și Dobisa, opoziția, candidatii, statusul sistinande, radicale, bisare, ulu, bisgeg, masada, eurocomisii, zgadă, cuatele, bismolo din zet, stres imediat la ieșire, pirul lui vicespeakeri Gheorghe Volski sau Brebs. Israelul și omic zel de bă, ce-am declivat uritiv de pe Richardua, jurnalistii Ilana Janashvili, de asemenea, mi-i reclic, i-l adzeșe, mă guierte, bi-am pierdut pe Richardua, bi-am bobe narsebu situația, ze gade ce mi-i dasat și tradițiul la ce-i monologii gelu de bă. Eter și verzu status de sam saad. Proiect. Madluba, țarmă te bebi. Parlamentul თავმჯდომარის განცხადებით ყველა ქვეყნის საერთო ინტერესია, რომ დაცული იყოს საერთაშორისო სამართლის პრინციპები. შალვა ბაბუაშვილი საპარლამენტოშორისო კავშირის ასამბლეის ფარგლებში შეხვედრებს აგრძელებს. Დღეს იმ ქვეყნების სპიკერებთან მუშაობდა, სადაც საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობა არ ხავს. ქართული მხარის მთავარი მიზანი ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკის გაძლიერებაა. ნათია სონგულაშვილი ანგოლიდან. Cels Gairoși, საქართველოს მიერ ინიცირებულ rezoluția, რეკორდული რაოდენობის ხმები ხონდა, parlamentul თავმჯდომარის მიზანი არის, რომ ეს მხარდაჭერა გაძლიერდეს, შალვა პაპუაშვილი შეხვდა მათ შორის იმ ქვეყნებს, რომლებიც თავს იკავებენ მხარდაჭერისგან, მათთან მთავარი გზავნილია, რომ მნიშვნელოვანია საერთაშორისო სამართლის პრინციპების პატივისცემა და თუ დღეს ეს ეხება საქართველოს, ხვალ შესაძლოა შეეხოს მათივე ქვეყანას და შესაბამისად მნიშვნელოვანი არის მეტი მხარდაჭერა. საპარლამენტოშორისო კავშირის ასამბლეაში მონაწილეობს 130 დელეგაცია, 1000-ზე მეტი დეპუტატი, 50 პარლამენტის თავმჯდომარე. წარმოდგენილია ფაქტობრივად ყველა კონტინენტი და საპარლამენტო დელეგაცია ამ შესაძლებლობას იყენებს. საპარლამენტო შორისო კავშირის ასამბლეა იძლევა შესაძლებლობას, რომ შეხვედრები გამართოს ისეთ კოლეგებთან, რომელთანაც შეიძლება გეოგრაფიულად წლმა ასეთი ადვილი არ იყოს, მათ შორის ქვეყნები, რომელთანაც ჩვენ სადაც ჩვენ დიპლომატიური მისიები არ გვაქვს. Da, akidan gamomdinare piradi kontaktebi rtuli aris, amiton ra tkomda aset formatebshi sadats qvela iqris taus aris kargi shesadzeloba piradi kontaktebis damqarebisa da chveni sagareo politikuri amotsanebis da miznebis tsinzatsebis ganzakutrebit es sheekheba araghierebis politikis gadzlierebas da sakartvelos territoriul mtlianobis sakitkhebshi mkhardacheras chven tsels konda recordului mkhardachera gaeroshi rezoluției sa, romele se heba sakartvelos jezulebit gadaadgirebul
პირებს და სწორედ ასეთი ფორმატები და ურთიერთობები იძლევა შესაძლებლობას, რომ ეს რიცხვი მხარდამჭერებისა გავზარდოთ. ქონდა შეხვედრები ქვეყნებთან, რომლებმაც მხარი დაუჭირეს, ხარს უჭერენ ხოლმე ჩვენს რეზოლუციას, ასევე ქვეყნებთან, რომელიც თავს იკავებენ ხოლმე მხარდაჭერისგან, ან არ იმყოფებიან კენჭისყრის დროს. ამიტომ, რა თქმა უნდა, სწორედ ამ საუბრებით ვცდილობ დავარწმუნოთ მათ, რომ მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპების პატივისცემა და რეზოლუციებში ამისი ხაზგასმა, ვინაიდან ეს ეხება ყველას, ეს ეხება საქართველოს და ასევე ყველას. დღეს თუ ეს ეხება საქართველოს, ხვალ შეიძლება შეეხოს მათივე ქვეყანას. ამიტომ ყველა ქვეყანა ძლიერია იმდენად, რამდენადაც ძლიერი არის საერთაშორისო სამართალი და ამ მხრივ გვაქვს ხოლმე საუბრები ჩვენს კოლეგებთან. დღეს შეხვედრები გაიმართა ფიჯის, ჯიბუტისა და განას სპიკერებთან საპარლამენტოშორისო კავშირის ასამბლეის ფარგლებში. პარლამენტის თავმჯდომარე საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად განაგრძობს ვიზიტს. სხვა შეხვედრები ჩაანიშნული არის 8 ქვეყნის სპიკერთან. დროინ შავაძის სკანდალური საქმის ახალი დეტალები ბრალდებულებმა დანაშაული აღიარეს. ამ და სხვა თემებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. Tonica Glapirda pe eterși, Oreta Zroatli, Somis Monacilis, Sergent Roin Chavadzi, Sumkolobis, Rezonansul Isakme, Taudakirat Geba, Othma Bralde, Bulma Kopilma, Spetsrazmama, Dana Shaul Agiara. Cronica Erterti, dacă ai bulis, ce nebe excluziv, urad moi pe oaie, cu varom Chavadzi, Sakașulis, Regimis, Erterti, Mahal, Cinusnis, Ușualu, Brzane, Bitmokles. Tbilisi Sakalako, Sasa Martloși, Bralde, Bultat, Ina Sasa Martlo, procesi, Trez Gaimar, Taupromec, Mariam Kartoelișulis, Gangau, Iepti. Taus, suntem damnășați, nații de vrind, nețilat. Sergeant Roin Chavadzi, sastigim clalobidan, tchut medicilis shemdeg qopilma spetsrazmelebma dumili daarghuies. Rua braldebulidan otkhma gamodziebas aghiarebidi chveneba missa. Dakavebuli kudis qopili spetsrazmelebi da tanamshromlebi sasamartlo darbashi or jgupad gaiqnen, vints aghiarebs da vints gamartlebas itkhovs. Kronikam ert-erti spetsrazmelis chveneba ekskluzivurad moibova. Kudis qopili tanamshromeli detalurad aghtsers ra mokhta Chavadzis მკვლელობის დღეს. Ირკვა, რომ სერჟანტის ცემის და გატაცების ბრძანება კუდის აჭარის მთავარი სამართლოს ყოფილმა უფროსმა თეიმურაზ პატარიძემ პირადად გასცა. ბათუმის ეგრეთ წოდებული ოქროს ბირჟის ტერიტორიაზე სპეც დანიშნულების რაზმმა შავაძეს სასტიკად ცემეს მანქანაში ჩასვეს და წაიყვანეს. Teimurez Patarize Mirze Koncelidze subbrzane rom axsani borkilebi orats Koncelidzem shiasula da dakaebul saxsna borkilebi. Ami shemdeg Roin Chavadzem tkva rom batono ofitsreboda shemdeg mimarta Patarizes. Ketqvit qvelaperso, ara var damnashaveo, kholo tu ruisi tkma surda mas chemtvis utsnobia. Vinaidan Patarizem Roin Chavadzes aratsala saubari da dauqvira, rom shen ra unda mitkhra bicho, sheni moghalate dedao da shiagina dedis misamartit. Aseve dauqvira gaiketsio. Amis shemdeg Teimurez Patarizis brzanebit Roin Chavadze tsavida chvens mopirdapiret, kharsatsavi zoris mimartulebit. Teimurez Patarizem kvibzena rom Roin Chavadzis misamartit gagvexsna tsetsxli. Patarizem aghnishnuli daiqvira khmamagla da bunebrevia gaviket ik mqopma qvela pirma. Kerzot gaikone qvela spetsrazmelma. Agretve gaikones Ali Baladzem da Georgi Chikovanma. Teimurez Patarizis aghnishnul brzanebaze vinmes raime protesti ar gamoukhatos. Mat choris ar gamoukhatos protestian raime tsinaaghmdegoba Ali Baladzesa da Georgi Chikovans da vinmes arts raime utkoms Teimurez Patarizis brzanebis shesacherebulat. აღიარებითი ჩვენების მიხედვით სერჟანტი შავაძე დახვრეტამდე სიტყვას ითხოვდა, თუმცა პატარიძემ მას სიტყვა შეაწყვეტინა და სროლის ბრძანება გასცა. Teimurez Patarizis mere brzanebis gatsemidan randomime khanshi ik mqopma 9 spetsrazmis tanamshomelma davitsqot chvenze gapirovnebuli avtomatidan srola Roin Chavadzis mimartulebit. Me piradat gavisrole Roin Chavadzis fekhebis mimartulebit 3 tqia, saidanat savraudot Roin Chavadzes 1 tqia mokhta fekhshi. Srolebis shedegad Roin Chavadze daetsa dzirs. Gadaqutleba Roin Chavadzis likvidatsiaze chemi azrit miqebuli ikna mashin, rodesats Roin Chavadzis dakavebis shemdeg mivedit Griboedobis kucheze ushishvebis shenobastan, sadats unda shegvesakhelebina Roin Chavadze. Soret amdros telefonze saubris shemdeg guanishna Teimurez Patarizem rom gavqolodit mas da rogorc aghunishne shemdeg gavemartet Kobuletis mimartulebit. Konkretulad am dros vise saubreboda Teimurez Patarize telefonze mi ar vitsi, magram vinaiden Teimurez Patarizis ushualo khelmzghoneli aghnishnul dros iqo konstitutsiuri usaptqobis departamentis uprosi Data Akhalaia, kholo ministri aghnishnuli droistvis iqo Ivani Merabishvili, romeli mi aghnishnuli piris brzanebis gareshe Teimurez Patarize tavad ver gabedavda dakavebulis likvidatsias. Sastiki danashaulis shemstrulebis garda spetsrazmelebi mqlelobis savaraudo damkvetebsats asakheleben sakmeshi shinagan sakme
მოგზაურობით ყოფილი მინისტრის გამოჩენას ადასტურებს მერაბიშვილის ადვოკატი ბექა ბასილაია. Мотивация ამ პოზიციის შეცვლისა, რა თქმა უნდა, არის პირადი შეხავათების მიღება, რა თქმა უნდა, ეგ არის. რა შეეხება შეცვლილ პოზიციის მიხედვით ისრები ვისკენ არის მიმართული, მათ შორის ამ საქმეში გამოძიება პროკურატურა ცდილობს, რომ როგორღაც თუნდაც ირიბი ჩვენებებით, თუნდაც სრულიად არადამაჯერებელი ჩვენებებით, თუნდაც ცრუ ჩვენებებით, ვანო მერაბიშვილის მიმართ ისრების მიმართოს. ეს ისეთი მნიშვნელოვანი საქმეა, რომ არ შეიძლება სახელმწიფომ ეს საქმე დატოვოს გამოუძიებელი და ხელი დააფაროს დამნაშავე პირებს, თუმცა ამავდროულად დაუშვებელია დავსაჯოთ უთანაშაულო ადამიანი ისეთი დანაშაულისთვის, რომელიც მას სინამდვილეში არ ჩაუდენია. ალი ბალაძის ნაწილში ველოდებით გამომართველ განაჩენს. Ვანო მერაბიშვილი როინ შავაძის მკვლელობის საქმეზე პროკურატურაში უკვე გამოიკითხა. სპეცრაზმელების აღიარებით ჩვენების შემდეგ პროკურატურა არ გამორიცხავს, რომ მერაბიშვილის უწყებაში ხელახალი დაბარების საფუძველი გაჩნდეს. Ჩვენ მოვისმინეთ 4 ბრალდებულის პოზიცია წარდგენილ ბრალდებასთან დაკავშირებით, სადაც მათ აღიარეს ჩადენილი დანაშაული. Მათ შორის 3 ბრალდებულმა აღიარა მკვლელობის ჩადენა. Ტარდება ყველა ის საპროცესო და საგამოძიებო მოქმედება, მათ შორის ან პირთა გამოკითხვა, რომლებსაც შესაძლებელია გააჩნდეთ საქმისათვის არსებითი მნიშვნელობის მქონე ინფორმაცია. Ან ხდება მოძიება ისეთი ინფორმაციის, რომელსაც ამგვარი მნიშვნელობა აქვს ისლ სამართლის. Სერჟანტის მკვლელობის საქმის ხელახალი გამოძიება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება. გამოძიება 10 პირი პასუხისგებაში მისცა. Va დაკავებულია. Აქედან ორი მათ შორის კუდის ყოფილი მაღალჩინოსთან თეიმურას პატარიძე მიმალვაშია. Შემსრულებლების საქმის გარდა პროკურატურა მკვლელობის დამკვეთების საქმეს ცალკე იძიებს. Მათ ვინც დანაშაული აღიარეს, ახალი ადვოკატები ეყოლებათ, რადგან ძველები, მათ შორის ყოფილი მაღალჩინოსნების უფლებადამცველები არიან და საქმეში იმათაც იცავენ, ვინც ამ დრომდე ბრალს არ აღიარებს. Medicamentele ხელ მისაწვდომობის რეფორმა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინტერესს იწვევს. Პრემიერის ინიციატივა იანვარში ამოქმედდა უახლოეს მომავალში სავარაუდოდ ანტიბიოტიკები და ფსიქოტროპული წამლების ფასის ზედა ზღვარიც დაწესდება. მანჩი გაბელია დეტალებით. Oncologiul medicamentebze fasebis ormut stahuti procentit șemțirebi șesa zdăbloba șekna. Rațnișnav sromahla sakartulos, orger medi medicamenti șesredui sașole baaks. Esm soplio jandatuis organizației Europis regionului comitetis gapartoebuli șehuedra. Sakartulos jandatuis politicis taobazem tavargamusloși Europis biuros hamtsvaneli saobrops. Isramat Hans Kluges uradreba miikția sakartuloși gatarebuli medicamentebis halmisatudamobis reforma. Samtuda mecamete sesia zemovismnet, ratomaris საქართველოს გამოცდილება ევროპისთვის საინტერესო და პრეცედენტული. Თუ ხალხს არ აქვს შესაძლებლობა გადაიხადოს ფული ექიმთან მისასვლელად ან მედიკამენტისთვის, ეს მხოლოდ პრაქტიკული პრობლემა არ არის. ეს ეთიკური პრობლემაა, იმიტომ რომ ადამიანები კარგავენ ნდობას თავიანთი მთავრობების მიმართ, კარგავენ ნდობას ჩვენს მიმართ. Თუმცა არსებობს კარგი მაგალითები. ახლახანს ვიმყოფებოდი უმშვენიერეს თბილისში, რათა განმეხილა ჯანდაცვის მინისტრთან, თუ როგორ მოახერხეთ რეფერენდულ ფასებზე ერთიანი სამუშაოს წარმართვა, რამაც საბოლოოდ ონკოლოგიურ მედიკამენტებზე ფასების 45%-ით შემცირების შესაძლებლობა შექმნა. Sesiaze საქართველოს წელს Tamar Gabuniam წარადგინა ministris moadgilem tkvarom საქართველოს ჯანდაცვის სტრატეგია ჯანდაცვის უსაფრთხოების გაძლიერებასა და პირველადი ჯანდაცვის რეფორმის ხელშეწყობაზე ორიენტირებული. Ბოლო 2 წლის განმავლობაში მთავრობა მნიშვნელოვნად გაზარდა დაფინანსება, რათა მიაღწიოს მომსახურების სრულ და ყოვლის მომცველ დაფარვას იმ ადამიანებისთვის, ვისაც ესაჭიროება სარეაბილიტაციო სერვისები, ასევე ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტებისთვის. Მნიშვნელოვანი ინვესტიციები განხორციელდა და ქრონიკული დაავადებებისა და კიბოს სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსების გასაუმჯობესებლად. Მნიშვნელოვანი ინიციატივები ხორციელდება წინა ხაზზე მყოფი პროვაიდერების მოტივაციის გასაუმჯობესებლად და კომპეტენციის ზრდისთვის. Რეფორმის ამოქმედებიდან 9 თვის შემდეგ ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია შედეგებს დადებითად აფასებს, თუმცა ასევე საუბრობს მოსალოდნელ რისკებზე, რაც უწყების მხრიდან დარგის წარმომადგენლებისთვის დაახლოებით 1 წლის სტრატეგიის წინასწარ პრეზენტაციას საჭიროებს. Ეს იმისთვის, რომ ბიზნესმა მარაგების შესაძენად თადარიგი დაიჭიროს. Დაკავნე მივიღეთ ის, რომ მედიკამენტების საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილზე როგორ ფასებმა დაიწია. ზოგადად ის თავად რომ გაცხადებული არის მიზანი, რომ საქართველოში ფასთა რეგულაცია უნდა გავცელდეს ყველა მედიკამენტი. ეს რაც აკლია პროცესს ჩვენი აზრით ამ ეტაპზე არის
გეგმა, თუნდაც თქვა 6-თვიანი, 8-თვიანი, წინასწარ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რა ჯგუფზე გავრცელდება უახლოესი, თუნდაც 6-7 თვის განმავლობაში. და უფრო მომზადებული შეხვდება და უფრო მეტი ნაკლები პრობლემა გვექნება. საქართველოში რეფერენტული ფასები მიმდინარე წლის იანვრიდან ინერგება. მანამდე იყო თურქეთიდან მედიკამენტების შემოტანის ეტაპი. 2300-მდე წამალზე ფასის მაქსიმალური სხვარი უკვე დაწესებულია. ჯანდაცვის კომიტეტის ინფორმაციით, მალე ამ ჩამონათვალს დამატებით 1000 მედიკამენტი დაემატება. სავარაუდოდ ეს უკვე ფსიქოტროპულ წამლებსა და ანტიბიოტიკებს უნდა შეეხოს. Პირველ რიგში საშუალება მისცა ჩვენს მოსახლეობას გაცილებით ნაკლებ ფასში შეიძინოს მედიკამენტები. ეს რეფორმა გაგრძელდება, პირველი მინდა უთხრავ ჩვენს მოსახლეობას, იცით, ახლა სულ მალე პარლამენტი მიიღებს კანონს, სადაც უფლება მიეცემა ჯანდაცვის სამინისტროს პირდაპირ შესყიდვები აწარმოოს წარმოებელთან, რაც კიდევ მეტად გააიაფებს ყველაზე დიდ დანახარს, რომელიც ონკო, ქიმიოთერაპია და იმუნოთერაპიის მედიკამენტებს ხმარდება. ფასწარმოქმნის ეს მექანიზმი წლის ბოლომდე 7000-მდე მედიკამენტზე უნდა გავრცელდეს. შედეგად უწყებაში ამბობენ, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე მიმოქცევაში არსებული წამლები სრულად იქნება დაფარული. რეფორმის მიზანი უცვლელია მოქალაქეებისთვის მედიკამენტებზე მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. საქართველოში მედია და ინფორმაციული წიგნიერების გლობალური კვირეული იმართება ღონისძიების ფარგლებში. საჯარო სკოლებში მედია წიგნიერების დღეც აღინიშნა. მასწავლებლებმა მოსწავლეებთან ერთად ყალბი ინფორმაციისა და მისი მავნე ზეგავლენის შესახებ იმსჯელეს. Მოსწავლეებში ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების განვითარების მიზნით საქართველოს მასშტაბით საჯარო და კერძო სკოლებში მედია წიგნიერების დღე აღინიშნება. როგორც ღონისძიების ორგანიზატორები აცხადებენ, დაგეგმილი აქტივობების შედეგად მოზარდები რეალურსა და ზოგიერთი მედია საშუალებების მიერ შექმნილ გამოგონილ სამყაროს შორის საზღვრის დანახვას უკეთესად შეძლებენ. კომუნიკაციების კომისია უკვე მესამედ უერთდება მედია და ინფორმაციული წიგნიერების გლობალურ კვირეულს. გუშინ დაიწყო კვირეული და 31 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება. კვირეულის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით. კვირეულში ჩაერთვება საერთაშორისო ექსპერტები, ამერიკის შეერთებული შტატებიდან გვეყოლება პროფესორი რენე ჰობსი, მედია წიგნიერების და ციფრული წიგნიერების ექსპერტი, რომელიც საჯარო ლექციას გამართავს სტუდენტებისთვის და აკადემიური პერსონალისთვის. ყალბი ინფორმაციის გავლენა ჩვენს ყოველდღიურობაზე და კიბერუსაფრთხოება. ესე საკითხებია, რომელიც მოსწავლეებმა მასწავლებლებთან ერთად სხვადასხვა ღონისძიებების მეშვეობით განიხილეს. ნაჩვენები იყო ფილმები, რომელიც მოზარდებს კრიტიკული აზროვნების უნარჩვევების განვითარებაში დაეხმარება. მედია წიგნიერების კვირეული ყოველთვის აღინიშნება ჩვენ სკოლაში და უკვე თანდათან ფართო მასშტაბებს მოიცავს. ყველანაირად ვთქვით, რომ ცნობიერება აუმაღლოთ ბავშვებს, ყველა ჩაერთოს, ყველამ გაიაზროს, თუ რა არის მედია წიგნიერება, ბულინგი, კიბერბულინგი და ეს ძალიან ხელს უწყობთ მათ, რომ ერთმანეთთან ურთიერთობაში. ციფრული ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ყოველდღიურობის მთავარ გამოწვევად სწორედ ყალბი და გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელება იქცა. როგორც სკოლის მოსწავლეები ამბობენ, მედია წიგნიერების ფარგლებში ერთის მხრივ ინფორმაციის გაფილტვის, მეორეს მხრივ კი ახალი ინფორმაციის გაზიარების ტექნიკა შეისწავლეს. მედია წიგნიერების შესახებ მე ვიცი რა არის ეს და რაში გამოვიყენებთ მედია წიგნიერებას. მაგალითად, გადავამოწმოთ სხვადასხვა ინფორმაცია, ყალბი არის თუ არ არის. ჩემი აზრით, იმით გვჭირდება მედია წიგნიერების ცოდვა, რადგან გავიგოთ ნამდვილი ამბები და ჩვენ თავს შევძინოთ ნამდვილი ამბები. ბევრ რაღაცეებში მივიღეთ მონაწილეობა, პროექტები გავაკეთეთ, სკოლის სეზონში დავხატეთ. მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეული 31 ოქტომბერს შემაჯამებელი კონფერენციით დაიხურება, რომელსაც კომუნიკაციების კომისია პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ჩაატარებს. 27 ოქტომბერს თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზში იტალიელი ვოკალისტის, სოულისა და პოპის ერთ-ერთი გამორჩეული შემსრულებლის მარიო ბიონდის კონცერტი გაიმართება. ახალი ალბომის საპრემიერო ტურნეს ევროპის 5 ქვეყნის 23 ქალაქთან ერთად თბილისით შეემატება. მარიო ბიონდი საქართველოს თაგი არტისტ და იტალიის რესპუბლიკის საელჩოს ორგანიზებით ესტუმრება. შორენა კოპალეიშვილის რეპორტაჟი. მისმა გამორჩეულმა ხავერდოვანმა ხმის ტემპრმა ბევრი რამ განაპირობა მსოფლიო მუსიკალური სამყაროს დასაპყრობად. მარიო ბიონდის იტალიელი ვოკალისტია ვის მიერ შესრულებული სოული, R&B თუ ჯაზი, აჯადოებდა თვით რეი ჩარლსსა და ჯაზის ისეთ ლეგენდას, როგორიც ელ ჯერო იყო. ზუსტად ერთი თვის წინ პალერმოში ჩაწერილი მორიგი სტუდიური ალბომით მსმენელთა მოჯადოება უკვე შეძლო.
Საპრემიერო ტურის ფარგლებში თბილისიც მოინიშნა და 27 ოქტომბერს იტალიელი მარიო ბიონდის ხმა თბილისის საკონცერტო დარბაზშიც გაიჟღერებს. Არც ერთი თავისუფალი ადგილი ბიონდის ახალი ალბომის კონცერტზე ვერ მოიძებნება იმ საგასტროლო ქალაქებში, რომლის ფარგლებშიც ჩვენი დედაქალაქი შევიდა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტურია თბილისისთვის, ქვეყნისთვის. Უახლესი ალბომის საპრემიერო კონცერტზე მსმენელი იმ რჩეულ სიმღერებს მოისმენს, რომელიც მან მსოფლიოში აღიარებულ ვირტუოზ მუსიკოსებთან ერთად ჩაწერა. Ახალ პროექტს პირველად იმ სტილს უძღვნის, რომელიც მისი შემოქმედების შთაგონებად იქცა იტალიური მუსიკისა თუ ჯაზის სამყაროდან. მოხარულები ვართ, რომ იტალიის ელჩო ჩართულია ისეთი განსაკუთრებული მუსიკოსის კონცერტის ორგანიზებაში, როგორიც მარიო ბიონდია. ახალი ალბომის ტურნეში, რომ სწორედ თბილისის ჩაიწერა, ეს ფაქტიც ძალიან მნიშვნელოვანია. მას აქვს ბევრ ცნობილ მომღერალთან დუეტი და ამჯერადაც შეასრულებს კიდევ ერთ სოფიო გორდელაძესთან ერთად, რაც იქნება ჩვეული ქართულ-იტალიური მეგობრობისა თუ თანამშრომლობის კიდევ ერთი მაგალითი, რომელიც ყველა სფეროში არაჩვეულებრივია. Duetii cartul საოპერო მომღერალთან კიდევ ერთი პრემიერა და სიურპრიზი იქნება მსმენელისთვის. Ლეგენდარული ამერიკელი ოსკაროსანი კომპოზიტორის ბერტ ბაკარაკის ამ სიმღერას მარიო ბიონდი ამჯერად სოფიო გორდელაძესთან ერთად შეასრულებს. Ეს დუეტი შესრულდება ორ ენაზე, იტალიურად და ინგლისურად. განსაკუთრებული არის მისი ხმა, რომელიც არის სრულიად უნიკალური, გამორჩეული, აი ყველასგან რო გამოარჩევდა არავის შირო არ აგერება და არის თვითონ ძალიან გემოვნებიანი მუსიკოსი, რაც ჩემთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ხარისხიანი მუსიკა ნებისმიერ ჟანრში და ეს ჩემთვის გადამწყვეტი მომენტია. ამჯერად იტალიელ ვირტუოზ მუსიკოსებთან ერთად მარიო ბიონდის მოგზაურობა მის მრავალფეროვან მუსიკალურ თავგადასავალში დიდ საკონცერტო დარბაზში შედგება. ეს ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუზ ჩიზე, წინგის სპორტ სიახლე ვიგელით. ნახვამდის.